ახლა ერთ ძალიან საინტერესო წიგნზე ახალ გამოცემაზე უნდა ვისაუბროთ, სახელწოდებით ჩემი ექვთიმე, რომელიც წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის თაყაიშვილის ავტობიოგრაფიულ ჩანაწერებზეა დაფუძნებული, მასში აღწერილია გამორჩეული ქართველის ცხოვრება, მოღვაწეობა და იმდროინდელი ეპოქა, როცა მას უწევდა საქმიანობა და ცხოვრება, წიგნი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოვიდა და თემაზე სასაუბროთ, ვინდა წარმოგიდგენა ჩვენი სტუმარი, წიგნის ავტორი და წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის შთამომავალი ბატონი რევაზ თაყაიშვილი, ბატონი რევაზ, დილამშვიდობისა. ისთვის, როცა ექვთიმე თაყაიშვილზე საუბრობთ, აი ალბათ ყველა ქართველს რაღაც განსაკუთრებული მოწიწება, პატივისცემა გვიჩნდება და თითქოს ბევრი ვიცით, ყოველ შემთხვევაში ექვთიმე თაყაიშვილი ყველა მიცის, მაგრამ აი ძალიან კარგია რომ კიდევ ერთი ახალი წიგნი გამოვიცა, თან თქვენ ალბათ გაცილებით ბევრი რამ მიცით, მოიძიეთ ვიდრე ჩვენ. გითხარით წიგნზე რომელიც რამდენიმე დღის გუშინ წინ იყო თორშტელი წარდგენება სამინისტროში, რა არის მოთხრობილი და რას გავიგებთ ისეთ, რომელიც შეიძლება არ ვიცოდეთ წმინდა ექვთიმეზე. მოგესალმებით, დიდი სიამოვნებით, მივესალმებით თქვენ ტელევიზიის შესანიშნავ მაყურებელს. ყველაფერი დაიწყო 2002 წელს, როდესაც წმინდა ექვთიმე ღვთისკაცი წმინდანად შეირაცხა. ექვთიმე თაყაიშვილი წმინდანად შეირაცხა. წმინდა სინოდის მიერ იმ სახლში სადაც ის დაიბადა, ცხოვრობდით ჩვენ, მისი შთამომავლები. და ჩვენ მივხვდით, რომ რაღაც დიდი მოხდა და შესაბამისად რაღაც უნდა შეცვლილიყო. პირველი ნაბიჯი, რაც ოჯახმა გააკეთა, მე და ჩემი მეუღლე მივედით ჩვენს მოძღვართან, მეუფე დანიელთან, დათოაშვილთან, რომელსაც მოგვისმინა ყურადღებით და მოგცა ლოცვა კურთხევა, რომ თუ შევძლებდით ეს სახლი და კარმიდამოს რაღაცა გარკვეული ნაწილი დაგვეთმო ექვთიმესთვის და შეგვექმნა ერთგვარი მუზეუმი, სამუზეუმო სივრცე. რა თქმა უნდა, მივიღეთ მეუფის ლოცვა კურთხევა და დავიწყეთ ამაზე ზრუნვა. შემდეგ მე მივმართე ჩემს მოძღვარს და სკოლის მეგობარს, დეკანოს ბესარიონ მენავდეს, რომელიც იცით ალბათ რომ პროფესიით არქიტექტორია. ამ კუთხითაც საქმიანობს საპატრიარქოში. მან წამოვიდა დაათვალიერა ტერიტორია და შექმნა პატარა არქიტექტორთა ჯგუფი. ესენი იყვნენ ნიკოლოზ დადიანი, დავით სვანიძე და არჩილ მენავდე. აი სწორედ აი ამ პატარა გუნდის მეშვეობით დავიწყეთ პირველი გაკეთდა გეგმა, თუ როგორ უნდა შემდგარიყო გურული აზნაურის 19 საუკუნის 60-იანი წლების ეზო, სად უნდა ყოფილიყო ქუხნა, სად უნდა ყოფილიყო ბეღელი, ნალია, ჭურისთავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბოლო ეტაპი იყო უკვე ძირითადი ამ კომპოზიციის, ეს არის ექვთიმეს სახლი, სადაც ის დაიბადა და რომელიც სახეცვლილი, მაგრამ გარკვეული ფორმით მაინც მოვიდა ჩვენამდე. სასიამოვნოა. სახლი აშენებულია ექვთიმეს ბაბუის ნიკოლოზ თაყაიშვილის მიერ 1812 წლებში. ანუ 2 საუკუნის სახლია. იყო სახეცვლილი ძალიან, გადაკეთებული რამდენჯერმე, ავთენტურობა ცირედ შენარჩუნებული ქონდა, მაგრამ მაინც დაკარგული. აი სწორედ ხელმძღვანელობდით არქიტექტორთა რჩევებით, ეთნოლოგების, ისტორიკოსების რჩევებით და ყველაზე დიდი დახმარება გამიწია ამ საქმეში ექვთიმეს ავტობიოგრაფია, რომელიც იყო დაბეჭდილი 1968 წელს გამოსული, გიორგი ლომთათიძე იყო რედაქტორი, ექვთიმეს რჩეული ნაშრომები, სადაც იყო დაბეჭდილი ექვთიმეს ავტობიოგრაფია. ვკითხულობდი ამ ავტობიოგრაფიას და ეს იყო ერთგვარი გზამკვლევი. ისე აღწერს ექვთიმე თავის ეზოს, ყოველ კუნჭულს. ხედავ რო გითხულობ. და აი ესე დავდიოდით და მივყვებოდით ექვთიმეს. მაგრამ ჩემი ყურადღება მიიქცია ენამ, ავტობიოგრაფიის ენამ. მომიჩვენა რომ იყო ზედმეტად ლიტერატურული და რედაქტირებული. ამ დროს ჩემი წინაპრებისგან ვიცოდი რომ ექვთიმე საუბრობდა გურული დიალექტით, იმ გურულის ხარტულათი, რუსული ჟარგონებით, მათ მაშინ ჩვეულებრივი. სამზადის ქუხნას ეძახდა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მივხვდი რომ ეს არ იყო ავთენტური ტექსტი. დავიწყე ძიება. ძიება მიგვიყვანა ექვთიმეს არქივამდე, რომელიც ინახება კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ნახეთ, მაგრამ რა ვნახეთ? რაღაცა აი შეცვალა ყველაფერი, ფოლიანტები, საოცრება, რაღაც გაყვითლებულ ქაღალდზე, ნაგლეჯ ქაღალდზე დაწერილი, აკოწიწებული
საოცრება ერთ ფურცელს გაჩვენებთ. ძალიან საინტერესოა. ხო, აი ესეთი. აი ვაჩვენებ თუ შეიძლება ოპერატორსაც. ეს არის უშუალოდ ექვთიმეს ხელმწიფე. კი ბატონო. და უამრავი ესეთი ფურცელი. ოღონდ დასალაგებელი, მიმოფანტული, გადასწორებებით, ჩასწორებებით იყო წახეული გვერდები, მიწებებული გვერდები. შევედი ჩიხში, იმიტომ რომ მე ვერ წავიკითხავდი ამას. წარმოიდგინეთ 93 წლის ექვთიმე ნაჩქარევად წერს აი ამ თავისი ცხოვრების ეპიზოდებს. აქ არ არის თანმიმდევრობა, თქვა დავიბადე, ვისწავლე, გავიზარდე. კლასიკური ბიოგრაფია არ არის. ხო, ეს არის აი კადრები ცხოვრებიდან, ნოველები, ნოველათა მძივი ერთგვარი. შევედი ჩიხში. დამიგროვდა მასალა, ვერ ვკითხულობ და ექვთიმემ გამომიგზავნა კეთილი ანგელოსი. ეს არის ქალბატონი ესმა მანია. იცით ალბათ? არაჩვეულებრივი. ნუ პრობლემა გადაიჭრა. ეხლა მცირე ისტორია სად დაიწყო ამ ბრილიანტის შექმნა. მოვიძიე ეს ინფორმაცია, ეს ხდება ვერსალში, ანუ საფრანგეთში, ვერსალის სასახლის ნაციონალურ ბიბლიოთეკის საცავში, სადაც ინახებოდა ბოლოს ქართული განძი. უკვე გადაწყვეტილი იყო განძის საბჭოთა კავშირში დაბრუნება, უпростоრად საქართველოში, პაპატიეთ და ეს იყო პირველი ეტაპი, როცა ესე იგი ვერსალიდან განძი უნდა გადაეტანათ საკონსულოს შენობაში. ექვთიმე რა თქმა უნდა ესწრებოდა ამ პროცესს, გაცივდა. გახდა ავად. და აი წარმოიდგინეთ ავადმყოფი ექვთიმე დროს არ კარგავს და რაღაცა ფურცლებს იძიებს და იწყებს წერას გამალებით. აი რატომ გამალებით? იმიტომ რომ არის უამრავი შეცდომა და თვითონ ექვთიმეს გადასწორებები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ თავიდან ვფიქრობდი, რომ ის დროს არ კარგავდა და უბრალოდ ავადმყოფობის დროს სხვა არ შეელოდა, ბავშვობა ახსენდებოდა და დაიწყო წერა, მაგრამ იმ დროს ეს არის 45 წლის 20 იანვარი, ჯერ არ არის გადაწყვეტილი ექვთიმეს დაბრუნება საქართველოში. და სავარაუდოდ ის ფიქრობდა, რომ მოესწრო თავის შესახებ, მას თავის შესახებ არაფერი არ ქონდა დაწერილი. ქართული საზოგადოება მას იცნობდა მხოლოდ აკადემიური კუთხით, როგორც საზოგადო პოლიტიკური მეცნიერი, არქეოლოგი, ნუმიზმატი და არა და როგორცაც უნდოდა რომ ქართული ხალხისთვის გამოეგზავნა აი ეს თავისი ბავშვობის საოცარი წლების შესახებ. რა თქმა უნდა, ჩანაწერებში ბატონ რევას მხოლოდ მისი ბავშვობის შესახებ არ იქნება ინფორმაცია, ძალიან საინტერესო კიდევ რა მასალებია ისეთი, რაც უცნობია. კი, უცნობია ნამდვილად ყველაფერი და ელოდება ზის სინათლეს. კი ბატონო. შემდეგ ექვთიმე ხანგრძლივს წერას უკვე პარიზში, საკონსულო შენობაში და როცა გადაწყდა ექვთიმეს უკვე დაბრუნება, აგრძელებს საქართველოში. მაგრამ მოხდა რა? ჯერ კიდევ პარიზში ყოფნისას პირველად მისი ეს ხელნაწერი გადაწერა მისმა მოსწავლემ მედია ღამბაჩიძე ნიკოლაძისამ, რომელმაც გაასწორა ეს ექვთიმეს და დაიწყო აი მისი გურული სიტყვების, ლიტერატურული სიტყვებით ჩასწორება, იქ წერტილმძიმეს დასმა, აი ეს არის სამი ესე იგი ავტორი, ვინც გადაწერა ექვთიმეს ავტობიოგრაფია. შემდეგ უკვე გადაწერა იროდიონ სონღულაშვილმა, მისმა მეგობარმა და მოსწავლემ, იროდიონ სონღულაშვილის გადაწერილი და რედაქტირებული ტექსტი უცნობმა ადამიანმა დაბეჭდა და აი ამ დაბეჭდილი ტექსტით ისარგებლა გიორგი ლომთათიძემ. უდიდესი ღვაწლია ბატონი გიორგის, რომ დღემდე ჩვენ სარგებლობდით ექვთიმეს ავტობიოგრაფიის ამ ფორმით. მაგრამ დაიკარგა ის რაც ექვთიმემ დაწერა. ანუ დაიკარგა ის ავთენტურობა, ის საოცრება, ის ექვთიმეს ენა, მისი ბავშვობის დროინდელი აი ეს სკარპეზული ოინების აღწერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ შევძელით უფლის შეწევნით და ექვთიმეს რა თქმა უნდა შეწევნით, აი ეს ყველაფერი აგვეკრიფა, შეგვეკრიბა ერთ წიგნად გვექცია და ეს დამოყრილი ამ წიგში. ხო. აი ნახეთ, შემდეგ მე უსმენდი მამაოს და მოთმინება. კი ბატონო. რა თქმა უნდა, იყო შემოთავაზებები, რომ ეს დაბეჭდილიყო,
მაგრამ შედარებით დაბალი ხარისხით. დავითმინეთ ყველამ ჯგუფმა და აი ესეთი შესანიშნავი კულტურის მინისტრის უშუალო ჩართულობით გაუტონ თინათის-რუხაძის მხისიერი გადაწყვეტილებით აი ესეთი საოცარი გარაჩოლებრივი გამოცემა წარდგინება მოხდა კულტურის სამინისტროში. გუშინ წინ მოხდა ესწრებოდა საკმაოდ დიდი საზოგადოების დიდი ნაწილი და მე ვფიქრობ რომ ყველა ადამიანისთვის საუკეთესო სამაგიდე წიგნად იქცევა. აი თუ გვინდა რომ გურიის სოფლებში ვიმოგზაუროთ, იმდროინდელი გურია გავიგოთ. არ არის საჭირო გურიაში გადაშალეთ ექვთიმეს ბიოგრაფია, ანუ ეს არ არის ბიოგრაფია, ეს არის მოგონებების ნუსხა. რაღაც ფილმია. შეიძლება თვანერი ექვთიმეს გავიცნოთ, ჩვენთვის ექვთიმე არის დიდი წმინდა მოღვაწე, მაგრამ ეს მისი პიროვნული შესანიშნავი ხასიათი გავიგოთ ექვთიმეს. აი ეს შესანიშნავი კითხვაა. ექვთიმე ყველას წარმოუდგენია აკადემიური გალსტუკით, თავისი ქუდით, ყოველთვის ისეთი სახით. არა, აი აქ ნახავთ როგორი ოხუნჯი, როგორი იუმორით სავსე, როგორი თავისუფალი, აი წარდგინების კადრებიც და როგორი ბედნიერი იუმორით ადამიანი იყო. უჭირდა საოცრად ყველაფერი აკლდა, მაგრამ მქონდა მთავარი ღვთის სიყვარული და ღვთის ფარველობა და ეს ყველაფერი იგრძნობა აი ამ კვირას არის ჯვრის ზემო და მოცა მამადავითი საუბრობდა, იქ ფორმულარი მთავარი მაცხოვრის უარყავ თავისთვის, აი ხი ჯვარის და შემომედი ქიმი, აი მე ვფიქრობ რომ ექვთიმეს ცხოვრება არის ნათელი გამოვლინება ამ ფორმულის, აი პირდაპირ გაცხადება ცხოვრებით ამ ფორმულის. გეტყვით, მე გავამაგრებ მისი ბავშვობის დაიბადა როცა мама უკვე აღარ ყავდა 4 თვის ადრე გარდაიცვალა 3 წელნახევრის იყო რომ დედა გარდაიცვალა მალე დედის გარდაცვალებიდან ბჟოლის ხიდან გადმოხდა ფეხი მოიტეხა დაკოჭლდა შიოდა და ციოდა იმიტომ რომ იმ პერიოდში გადავარდა ბატონყმობა და ეს ოდესღაც მდიდარი ნიკოლოზ საყაიშვილის ოჯახი აღმოჩნდა არსებული რეალობის წინაშე 7 წლის იყო სკოლაში რომ შეიყვანეს და წერს რომ პირველი ბლუზა შარვალიო მამიდამო 7 წლის ასაკში შემიკერო ტანზი არ ქონდა წიგნები არ ქონდა მოსწავლეებს შეგირდებს თხოვდა ხოლმე წიგნებს სწავლობდა და მე იმათ უყვებოდა და ასწავლიდა აი ესე დაამთავრა ოზურგეთის ფოთის და ქუთაისის კლასიკური გიმნაზია ხო და უამრავი მაგალითი აი ფეხის მოტეხაზე ნახეთ ესაც ღვთისგან იყო დაშვებული ექვთიმე წერს როგორ მიყვოსო ის ბჟოლის ხეო იქიდან რო არ გადმოვარდნილიყავი და ფეხი არ მომეტეხაო ჩემი мама ბიძებივითო ჯარში მიკრავდნენ თავსო აი ხე წარმოიდგინეთ ახლა ექვთიმე კორდონის ნაჩალნიკად რო ყოფილიყო რუსეთ-ოსმალეთის იმპერიის საზღვარზე ხო შესანიშნავი ისტორიები ეს ამ წიგნიდან ამ ყველაფერს გავიგებ ეს ყველაფერი იქნება გამოცემებისთვის მზადება ბატონებს იმიტომ რომ საარქივო მასალა ამის საშუალებას მოგვცემს საერთოდ კი ბატონო აი თქვენ მითხარით და არქივში ინახება აი ამ ფოლიანტების შემდეგი ულუფები ეს არის ექვთიმეს დღიური საოცრება აი თუ გვინდა რომ ვნახოთ როგორი იყო მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან მე-20 საუკუნის 60-იან წლებამდე ცხოვრება აი ეს დღიური უნდა წავიკითხოთ და ვანახოთ კითხვას აქ არის ექვთიმეს წერილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესოა ჩვენ საუბრობდით წმინდა ექვთიმე თაყაიშვილის თაომოვთან წიგნის ავტორთან ბატონ რევაზ თაყაიშვილთან და გამოიცა წიგნი ჩემი ექვთიმე სწორედ ეს იყო ჩვენი საუბრის თემა